ჭეთურაში ვაჩნაძის ქუჩის მცხოვრებლები უგზოობას აპროტესტებენ. წვიმიან ამინდში ქუჩა ქალაქიდან პრაქტიკულად მოწყვეტილია, დართულებულია როგორც ავტომანქანით, ისე ფეხით რა დაადრილება, რის გამოც ადგილობრივებს საფეხმავლო გზად რკინიგზის ლიანდაგების გამოყენება უწევთ. ჭეთურის მუნიციპალიტეტის გამგებელი ვაჩნაძის ქუჩის მცხოვრებლებს პრობლემის მოგვარებას დიდი ხანია პირდება. ჩივი ვარ ამ გზის ბარობით რამდენი წელიწადია, მაგრამ არავინ კაცშვილი ყურადღებას არ გვაქვს. აი იმ რკინი გზაზე ფეხით სიარული შეიძლება, მეტი გზა ჩვენს საწყობო. ფეხით სავალი გზა ჩვენ სხვა არა გვაქვს. ნაირ გზა არის, ყველა ხედავს ამ ტალახში ველადუათ დავდივართ ამ რკინი გზაზე. მიმდინარეობს მუშაობა და აბსოლუტურად მაქსაკეთის უბალეკება გადაწყვეტილი, იმიტომ რომ ეს პერიოდულად ხდება, იცი ჩვენ სამრეწველო ქალაქია, პერიოდულად რაღაც რაღაცები ისეთი ადგილია, რო ვაქვია ხშირად ხდება შესაძლებელია მოსახლეობის უკმაყოფილება, მაგრამ ჩვენ არ ტოვებთ მაგას უყურადღებას და ეს საკითხი სულ მალე მოკლე დროში გადაწყდება დადებითად.